ჩემი აზრით პოლიტ საბჭოს დევანდელი შემადგენლობა ზუსტად პასუხობს იმ გამოწვევებს, რომელიც დღეს არის ქართული ოცნების წინაშე. პირველი, რა თქმა უნდა, საპარლამენტო რესპუბლიკაზე გადათვის შემდეგ ყველაზე მნიშვნელოვანია კომუნიკაცია მთავრობასთან და ახლებური გააზრება, თუ როგორ უნდა ჩამოყალიბდეს მთავრობასა და პარლამენტში ეს ურთიერთობა. სწორედ მინისტრების წარმოშენა პოლიტ საბჭოში, ჩემი აზრით, ამას ემსახურება და მე მხრობი ამას. მეორე, ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ ევრი კომიტეტის თავმჯდომარე იყო ასა წარმოდგენილი პოლიტ საბჭოში და ჩვენ სწორედ პარლამენტის გაზნელების მიზნით გადავწყვიტეთ, რომ მნიშვნელოვანია, რომ კონცენტრირდეთ თორეს საპარლამენტო საქმიანობაზე. ხო, რაც შეეხება ლიდერებს, რომლებიც წარმოდგენილი არიან, ნიკ ცხადია, ისინი უნდა იყვნენ გამტარებლები სწორედ იმ გადაწყვეტილებების, სწორედ პარტიული ვერტიკალის და პარტიული საქმიანობის იმ ძირითადი გადაწყვეტილებებისა, რომელიც პოლიტ საბჭოზე იქნება მიღებული. ამიტომ მე მთლიანობაში ვაფასებ დადებითად. შერჩეული არის ჩემი აზრით სამართლიანი კრიტერიუმი. თქვენ თუ დააკვირდებით რა ნიშნით არიან შერჩეული, ეს არ არის პიროვნული ფაქტორი. არც ერთი კომიტეტის თავმჯდომარე არ შედის, როგორც ჩემთვის ცნობილია, პოლიტ საბჭოში. შესაბამისად ეს არის სამართლიანი ფაქტორი. ეს იმას არ ნიშნავს, რასაც თქვენ ამბობთ, თუნდაც ლეგიტიმურად რომ გასვეთ ეს შეკითხვა, რომ ვინმე საკუთარი მოსაზრების გამოთქმის გამო არ შევიდა პოლიტ საბჭოში. ეს ასე არ არის. არის სამართლიანი კრიტერიუმი შერჩეული. თავარი ამ გადაწყვეტილებაში არის ის, რომ ამ სის პირველი ნომერი არის ბიძნევანიშვილი. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და მე მეჩნია, რომ ეს არის ახალი შანსი ქართული ოცნებისთვის. თუ ჩვენ რაიმე არ მოგწონდა გუნდის შიგნით და რაღაცას ისეც ვერ ვაკეთებდით, როგორც გვინდოდა რომ გაკეთებულიყო, ჩემი აზრით ეს ფაქტორი არის შანსი ჩვენი გუნდისთვის და ეს შანსი გუნდმა უნდა მაქსიმალურად გამოიყენოს. ჩემთვის პოლიტ საბჭოს წევრობა, ისე როგორც მე მგონი დანარჩენი წევრებისთვის, დღეს აღარ არიან პოლიტ საბჭოს წევრები, არადოს არ ყოფილა თვითმიზანი, არის დღეს თვითმიზანი და არ იქნება თვითმიზანი, რადგანაც პოლიტ საბჭო პირველ რიგში არის ის ორგანო, რომელიც განსაზღვრავს პარტიის კურს, პარტიულ სტრუქტურებს აყალიბებს და სტრატეგიულ კურს განსაზღვრავს და ამას საკეთებს პარტიის თავმჯდომარე და პარტიის თავმჯდომარესაც ყველაზე უფრო მოკვნილი სტრუქტურა უნდა შექმნილიყო. ამიტომაც შემცირდა 21-დან 15-მდე. ეს იყო ძირითადად ის პრინციპები, რომელზეც ჩვენ შევთანხმდით და არანაირად სხვა რაღაც პიროვნული დისკუსიები ამას დაკავშირებით. ბუნებრივია, რომ ბატონ ბიძინასთან იყო კონსულტაციები კანდიდატების შერჩევის დროს, რადგან ის ყრილობამ უნდა დაამტკიცოს პარტიის ხელმძღვანელად, ამიტომ ამაში უჩვეულო არაფერი. დავით საგანმეძემ დააყენა ეს საკითხი პოლიტ საბჭოს ხდომაზე, მას ჰქონდა გარკვეული წუხილი იმასთან დაკავშირებით, ხომ არ იყო მისი დღევანდელი საქმიანობა ან თანამდებობა შეუთავსებელი ამ პოზიციასთან. ჩვენ განსაკუთრებით იურისტებმა უთხრეს, რომ ამაში არანაირი პრობლემა იურიდიული არ არსებობს, ამიტომ მან ჩვენი შემოთავაზება მიიღო იმასთან დაკავშირებით, რომ დარჩენილიყო პოლიტ საბჭოს წევრი. მე დავაყენე საკითხი ჩემ თან დაკავშირებით და ვთქვი, რომ მე მზათავარ პოლიტ საბჭოს წევრობა დავტოვო იმ მარტივი მოსაზრების გამო, რომ ხელმძღვანელობ ქვეყნის უმსხვილეს საფინანსო ინსტიტუტს და შესაძლებელია ჯობდეს ასეთ საფინანსო ინსტიტუტს არაპოლიტიკური ფიგურა ხელმძღვანელობდეს. ხო არ იქნება ეს გარკვეულად ინტერესთა კონფლიქტი, თუმცა პოლიტ საბჭოს ყველა წევრმა, პრემიერმა, პარტიის მომავალმა თავმჯდომარემ და ასე შემდეგ ბრძანეს, რომ აქ არანაირი ინტერესთა კონფლიქტი არ არის.